Augustos programis APF terminal Sipotistus meore roundis parglebshi business ideebis konkursi daiqo, romelits 31 augustos dasruldeba. Programis miziania adgilobrivi mtsire biznesis dakhmareba svodasva gzit. Is shesadzrebobas azrebs damtsqvebda gamotsil mezarmeebs konkursis tsesit moibaon tanamonatsileobrivi miznobrivi dafinanseba da gaimjobeson biznesis ketebis unarchoebi. Gvoqs miznobrivi dafinanseba maksimum 4000 lari ganatskhoda chventan intervyushi programis direktorma Georg Kudobantsem. Ors magexeneba 2021 qlis 4 februaridan khavak potshi APM Terminal Spotis initsiativit khortsildeba programa APM Terminal Spotis tvis romelis miznadisakhavs adgilobrevi tsire biznesis dakhmarebas svasva gzit. Tsire biznesi shegulisqneba rogorc damtsqebi biznesebi ukve aseve arsebuli biznesebi აქვს მიზნობრივი დაფინანსება მაქსიმუმ 4000 ლარი, რომელიც თან მოიცავს სავალდებულო თანამონაწილეობას, რომელიც მოსარგებლემ უნდა დახარჯოს მინიმუმ 20% მოთხოვნილი მიზნობრივი დაფინანსების. მნიშვნელოვანია და აუცილებელია, რომ ბიზნეს იდეა განხორციელდეს ქალაქ ფოთში და მნიშვნელოვანია, რომ ასე ვთქვათ, არის რაღაცა წესები პროგრამის ფარგლებში, რომელიც უნდა დაიცვას იმ ადამიანმა, რომელსაც სურს, რომ თავისი ბიზნეს იდეა განახორციელოს ქალაქ ფოთში. ასევე შესყიდვებთან დაკავშირებით გვაქვს გარკვეული წესები, რომლებიც ჩვენს ვებგვერდზე არის მოცემული, ასევე Facebook გვერდზე APM Terminal Spotis და ასევე პროგრამისთვის უშუალოდ შექმნილ Facebook გვერდზე. მნიშვნელოვანია, რომ ის იდეა, რომელსაც გამცხადებელი შემოიტანს, იყოს დეტალურად აღწერილი და მოიცავდეს სრულ ინფორმაციას იმის თაობაზე, თუ რის განხორციელებას აპირებს კონკრეტული სუბიექტი. რაც ეხება პირველ რაუნდს, ამ ეტაპზე პირველი რაუნდი დასკვნით ფაზაშია, რაც გულისხმობს იმ ბიზნესების დაფინანსებას, რომლებსაც წარმატებით გადალახეს პირველ რაუნდის ყველა ეტაპი. დაახლოებით 50-მდე ბიზნესი იყოს ასეთი, რომლებსაც ვაფორმებთ ხელშეკრულებებს ეტაპობრივად, აღნიშნული ბიზნესები, ასე ვთქვათ, ახორციელებენ და ორგანიზებენ საკუთარი თანამონაწილეობის გახარჯვას. ხოლო საკუთარ თანამონაწილეობის დახარჯვის შემდგომ კი მათ APM Terminal Spotis მიერ ერიცხებათ მიზნობრივი დაფინანსება, რომელიც წინასწარ არის ასე ვთქვათ აღნიშნული ბიუჯეტები შედგენილი და შეთანხმებული. შეგახსენებთ, რომ 1 აგვისტოს პროგრამის APM Terminal Spotis-ის მეორე რაუნდის ფარგლებში ბიზნეს იდეების კონკურსი დაიწყო. განაცხადის შეტანის საბოლოო ვადა კი 31 აგვისტოა.